გიგი უგულავა პარლამენტს საკანონმდებლო ინიციატივით მიმართავს და მსხვილებისთვის ყოველთვიური ფიქსირებული გადასახადის დაწესებას მოითხოვს არაუმეტეს 10 ლარისა. საკანონმდებლო ინიციატივა პარლამენტში უკვე გადაიგზავნა მერის იურიდიული სამსახურის უფროსი იმედოვნებს, რომ აღნიშნული ინიციატივით მსხვილების მდგომარეობა შემსუბუქდება. მერის ამ განცხადებას ლევან ბერძენიშვილი გამოეხმაურა. უმრავლესობის წევრი განმარტავს, რომ მერიას პარლამენტისთვის ოფიციალურად ჯერჯერობით არ მიუმართავს, თუმცა ამბობს, რომ თუ გონივრული ინიციატივა იქნება, საკანონმდებლო ორგანო აუცილებლად განიხილავს. ქალაქ თბილისის მიმართავს საქართველოს პარლამენტს ინიციატივით, რათა მიკროავტობუსების ცხოვრების საქმიანობა დაიბეგროს ფიქსირებული გადასახადით ყოველთვიურად არაუმეტეს 10 ლარის ოდენობით, რაც ვფიქრობთ მნიშვნელოვანი მატერიალური შეღავათი იქნება ცხოვრებისათვის. თუ განზრახული არის, რომ საქართველოს ბიუჯეტს რამე ზიანი მიაყენოს, ან მე არ ვიცი ახლა მერიას ტერიენდო იმის შემდეგ, რაც მან არა ნორმატიული ლექსიკით დაგვიწყო ახსნა, რას უნდა მოეშვა და რას უნდა მივხედოთ. ამის შემდეგ მე ძალიან მიჭირს მერიის ზეპირი განცხადებების შეფასება წერილობით, რომ წარმოადგენენ განხილება პარლამენტში.